შეიძლება პასუხისგებელმა სტრუქტურამ შინაგან საქმეთა სამინისტრო მორდრეში ურთიერთ გაუმრიცხავი ორი განცხადება გააკეთოს და შედეგი არ იწვნიოს. გამოდის, რომ მის წინასწარ დასკვნებს ჩირის ფასი აქვს. ასე ეხმაურება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი ანადოლიძე ხადას ხეობაში მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებას. უპასუხისგებლობის და დაუსჯელობის გამეფებულ სინდრომზე რომ საუბრობ ხოლმე შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ შემთხვევას გულისხმობ. ორი დღეა სამინისტრო გვეუბნებოდა, რომ ძალადობის ნიშნები არ აღინიშნება, ახლა გვეუბნებიან საზარელი თრილერის მსგავსი მკვლელობის შესახებ. შეიძლება, რომ სრულიად გადაუმოწმებელი, არაკვალიფიციური, მოუმზადებელი რამ უთხრა ხალხს, მერე გადადგა და მერე არაფერი. ეს სუმცირე უპასუხისგებლობა და უარეს შემთხვევაში მანიპულაცია, წერს ანადოლიძე სოციალურ ქსელ ფეისბუქში მის ოფიციალურ გვერდზე. შეახსენებთ, რომ სამინისტროს მიერ თავდაპირველად გავრცელებული ინფორმაციის თანახმად დაღუპულებს ძალადობის კვალი არ აღინიშნებოდათ.